გიდერთხელ მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, როგორც მოიხსენებათ, უეფას ერთა ლიგის მიმდინარე გათამაშების ჯგუფური ეტაპი დასრულდა და გაისად გაზაფხულიდან უკვე გუნდებს შესაბამისად ერთა ლიგაზე ნაჩვენების შედეგისა და ჯგუფებში დაკავებული ადგილების მიხედვით სხვადასხვა საზრუნავი აქვთ. ნაწილს უხდება ტიტულისთვის ბრძოლის გაგრძელება, ნაწილი ცდილობს კლასში ამაღლებას, შესაბამისად აქ A, B, C და 4 დივიზიონია ლანჟირებული. საქართველოს ნაკრები კი მოხსენებად იბრძოლებს B დივიზიონში ადგილის შესანარჩუნებლად play-out-ში და წელს ხრის შედეგად ჩვენი მეტოქე მეზობელი სომხეთის ეროვნული ნაკრები იქნება. მარტის თვეში 20-23 მარტს გამართება აღნიშნული შეხვედრები. უკვე ცნობილია, რომ პირველი შეხვედრა ერევანში 20 მარტს, საპასუხო შეხვედრა კი 2 დღის შემდეგ 23 მარტს დედაქალაქში. ახლა ბუნებრივია დღევანდელ გაცემას სრულად უთმოთ ფეხბურთს, რამ გამოიწვია საქართველოს ეროვნული ნაკრების გამოსვლის, ასე ვთქვათ, და ცოტა არ იყოს ცოტაერა თამაშელება ითქოს ორი სადებიუტო გამარჯვების თვითონ ევროპირველობაზე წარმატებული გამოსვლის. ყოველივე ამის შემდეგ 4 შეხვედრაში აღებული ერთადერთი კინგილა ქულა და ნაცვლად იმის, რომ ელი დივიზიონის აგზური მოგოვებინა და ისტორიაში მძლავრი ნაბიჯი გადაგვედგა ჩვენთვის პირველი მუნდიალისკენ. აქ კიდე ყველაფერი დაკარგული არ არის, ამიტომ ველოდებით ახლა წილის ხრის შედეგებს და იქ უფრო ბუნებრივია რთული იქნება მსოფლიო ჩემპიონატის აგზურისთვის მოპოვება. მხედველობაში მაქვს ჩვენი მეტოქეთა სიძლიერი, თუმცა ნუ გავსრეთ მონეტა გამთარებას და დავილოდოთ წილის ხრას და რამ გამოიწვია ყველაფერი. და აქ ერთ-ერთი მთავარი იყო მოგესენებათ, რომ შეხვედრა გამართა აჭარის დედაქალაქში, ბევრი მითქმა-მოთქმას დევდა აღნიშნული შეხვედრის შემდგომ და არც თუ საფუძვლო საზოგადოებას გაუჩნდა კითხვა, რომელზეც დღემდე პასუხი არ მიუღია, თუ რით იყო გამპირობებული ამ პერიოდში ისტორიულად 1000-ლეულების მანძილზე აჭარაში, როგორც წესი მოგესენება ტროპიკული წვიმების პერიოდი და არც სამწუხაროდ მიმდინარე წელი არ გამოდგა გამონაკლისი. მხედველობაში მაგ უკრაინელებთან დანიშნული შეხვედრა არ და უკრაინელებისთვის მსგავსი ამინდი და მსგავსი მოედნის საფარი, როგორც თევზი წყალში, ისე გრძნობენ უხსოვარი დროიდან, აი რაც პირადად მახსოვს 70-იან წლების დასაწყისიდან უკრაინული ფეხბურთი, დაწყებული მათი ლიდერით კიევის დინამოთი, დამთავრებული თუგნებად ნიკოპოლის კოლოსით. მოკლედ, ყოველივე ამის შესახებ ახ სიტყვა რო არ გამიგზელდეს, ჩვენ დღევანდელი გაცემის მარი ცნობილი ფეხბურთელი საფეხბურთო საზოგადოებას ბატონ ლევა ცხოვრებაშვილის პიროვნების აღდგენა არ ჭირდება, მაგრამ ამ შემთხვევაში გარდა იმის, რომ ლევას ჰქონდა საკმაოდ წარმატებული კარიერა მხედველობაში, მაშინ საბჭოური ეპოქა ნათამაშები აქ უმაღლეს ლიგაში და რაც მაშინ ძალიან დიდი პატივი და ბევრი ფეხბურთელისთვის გახლდათ ოცნება, შემდგომ წლების მანძილზე ასევე უკრაინულ ფეხბურთში წარმატებით იხსნო და მოკლედ ეს ამაზე არ მინდა ეხლა გაგრძელება სიტყვის და მთავარი, რომ უკვე თითქმის მეოთხედი საუკუნეა, ხო ბატონ ლევა, რაც თქვენ მზადდებით, აი პრაქტიკულად ინჟინერ აგრონომი და საზოგადოებისთვის ასე გასაგებად რო თქვა, საფეხბურთო მოედნების გაზონის მომწყობი მთავარი სპეციალისტი, ხო? ასე სწორად ჯღერს? კი, ესეა. ასეა, ხო? ესეა, ხო, ახლა მე თვითონაც არ ვიცი. არა, მესმის მორ, არა, ისე რომ საზოგადოებისთვის იყოს გასაგები. აგრონომი, მოდი ესე ვთქვა, აგროინჟინერი, სპორტული აგროინჟინერი, ხო, მაგრამ უშუალოდ რომელიც და თქვენ აი მეოთხედი საუკუნე იმით აღნიშნე, რომ არ მინდა ეხლა იმ შაბნელებოს დაუბრუნდე, რომ ბატონ ლევას ეხლა არ უღმავდები დეტალებს. აი სერიოზული ის მოუწია, აი კარგს რატომ აკეთებოდა, როდესაც საქართველოში გაჩნდა პირველი მაშინ და ეს იყო კლასიკური ბიზნესი და არაფერი საერთო მაშინ ქართული ფეხბურთის განვითარებასთან არ ჰქონდა ხელოვნურ საფარიანი მოედნები და სწორედ აქედან დაიწყო ჩვენი შემდგომ, არა მარტო ფეხბურთის, სხვა იგივე თუგნებად სხვა სათამაშო სპორტის სახეობებში, რაც დღემდე ჩვენთვის არის დიდი ჟაბაას ის და მტკივნეული თემა, რომ ეს ხელოვნურ ბევრს მოყავს ხოლმე, რომ ბეჭო შოტანდია, შოტანდიას 15-დან 14 ის ბალიანი ისრო აქვს და მე მაპატიე ის ზებრასავი დაატყავებული იმას, რომ მაყურებინებ, ის შოტანდია არ არის და ნორვეგია არ არის, უკაცრავად ეს არის ჩვენი რეალობა, სადაც მაპატიე და აი სანამ თქვენ ახლა მე ხმას აღარ მოიღებ, ვიტყვი ერთს, აგ რჩებათ ბატონ ლევან ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ ნებისმიერი ქირურგი, როდესაც სერიოზულ ტრავმას ეხება, პირდაპირ გეუბნება, როდესაც გაქვს უფლება ვარჯიშის განახლების და შემდგომ მოედანზე გამოსვლის, რომ საკმაოდ ხანგრძლივ პერიოდებს და ვადას უყენებენ, რომ
არ გაეკარო ხელოვნურ საფარიან მოედანს. აი ეს უკვე თავად მეტყველებს, ხო? ეხლა ქირურგების და ჩვენ ყავს ჰაიკლასის ქირურგები, მათ კომპეტენციაში ნამდვილად ვერ შეიტანეთ და იგივეს გირჩევენ თუგნებად ბელგიელი და გერმანელი ებრაელი სპეციალისტების და ასე მარტივად და უმტკივნეულოდ რო იყოს ეს საკითხი, ხო? რომ მოვსპოთ და ისქნათ. მოდი დავიწყოთ აქედან თქვენი შეფასება როგორც პროფესიონალის. მე ხა ამ შემთხვევაში მაპატიეთ ხელიდან ვერ გავუშვებ, იმიტომ რომ თქვენ ძანდებით ცნობილი ფეხბურთელი და პროფესიონალი. აი რამ გამოიწვია თქვენი აზრით რომ აი ევროპირველობის შემდეგ ეგრეთ წოდებული კურაჟი დავიჭირეთ, დავიწყეთ ეს ერთა ლიგა ორი საკმაოდ წარმატებული თამაშით მაქსიმალური შედეგი და უკვე ვიფშვნეთით ხელებს რომ აი ბიჭო ეს ელიტის უკვე კონტურების გამოიშვა თან უკვე იცით როგორ ეს ჩეხები თავის თავს არ გვანა, სერიოზული კრიზისის ხანა აქვთ. და ეხლა თქვენთვის კარგად ნაცნობ უკრაინა, ჯერ ეს უკრაინა რა არის ამ ფორმაციის და პლუს ჩვენი თამაშის პირველი მატჩი წინ 9 კაცი აკალთათ. და თან თამაშობდი, ვეთამაშებოდი ნეიტრალ მოედანს, სადაც ქართველი მეტი იყო ვიდრე უკრაინელი. ანუ ყველა პირობა ქონდა და აქედან დაიწყო და დაიწყო. და ერთსაც ვიტყვი, რატომღაც მე ვიღაცა ვიღაცის ის მოინდომა, რომ აი ესეთი ფრაზა, იცით, პირაც პირადად მაპატიეთ, კი არ მანცუბრეს, მაცობებს, რომ რა ტრაგედია და რატო მიგაჩნიათო ის ტრაგედია და ალბანელებთან, აი ხა ალბანელებთან სახლში დასვლა და ის წაგება თუ ტრაგედიათ არ მიჭ, მაშინ დავანებე ფეხბურთს საერთოდ თავს და შევეშვათ რა და მივხედოთ რა სხვა საქმეს რა. რას ქვია, რატო მიმაჩნია? და იმისი არ იყოს კალისტრატოვიჩი როგორი რო და მეტი არ გაუშოთ და კიდე მეტი ვისთან უნდა წააგო, ხო? ნუ რაღაცამდე გორი. ბატონო, მოდი აი შეფასები დავიწყოთ თქვენ ნებართვიტში. მოგესალმებით ყველას, თქვენ მსმენელებს მიგესალმები. მეორე მინდა მიულოცო ჩვენს ახალგაზრდებს, წარმატება. 19 წლამდელებს. კი. ასევე 21 წლამდელებს. მართლა ერთი ელიტ რაუნდში გადავიდა და მეორე ევროპირველობაზე, კი. 21 წლამდელებს უყურებდი და ძალიან მომეწონა, კარგათი იმუშავეს ბიჭებმა, კარგათი თამაშია. თან მაბდი, რამდენიმე ნიჭიერი ბიჭის გამოჩნდა, კი ბატონო, ჩამოთვლით, მაგრამ რაღაც ახები იკეთება, რომ ის ბიჭები შეიძლება როცა გუნდი იგებს, იგებს გუნდი, ერთი კაცი არიგებს რა. რა თქმა უნდა. როცა აგებს, ფრნელი აგებს, ხო გაგიგებს, ყველაფერი ფრნელია. ეს ყოველთვის ასეა რა და. ამიტომ დიდი მადლობა ბიჭებს ამ შრომისთვის და ამ იმისთვის ყველაფრისთვის. ესე იგი, ბავშვები კარგები მოდიან ჩვენთან 19 წლამდელები, 20 წლამდელები. ესე კაი შეფსება გველოდება ხო ჩვენ. ეხლა რა შეხა პირველ ჩვენს თავარ გუნდს. დე. მოდი ესე ვთქვათ რა. დადებითად მინა შევაფასო ჩვენი ნაკრების გამოსვლა, აი ძალიან დადებითი იმებით, რო იტყვიან. ეს რა პერიოდს გულისხმობთ? ევროპირველობას. აი თავიდან დაწყებული გასვლა, აი ისტორიული პენალი კვეკეს გერმანო შეაგდო. იქიდან დაწყებული, რა თქმა უნდა, მანამდე თამაშები და გასვლა ევროპის პირველობაზე. იქ მერვე თქვი. არა, რა თქმა უნდა, ნუ ეს კი. არა, ეს გავყვეთ რა, ხო ყველა თulit არის, ხო ყველაფერი. კი ბატონო. და ეხლა რო ნებისმიერი ადამიანი რო გააჩერო, ყველა მთავარი მწვლელია საქართველოს ნაკრების. ყველა შეუულია მიუთითოს, ესეკენი, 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 ესეკერე, ესე მაგეთრა. ასეც მიდის. ხო, ესე გეკრა, ისე გეკრა. და ეს არის რთული ორგანიზმია, ცოცხალი ორგანიზმია. სადღაც ვიღაცამ ისე ვერ ითამაშა, ისე ვერ ირბინა, ისე ვერ როიყვიან იმუშავა. ეს ცოცხალი ორგანიზმია, ხო? როგორ კარგად დავიწყეთ, ხო? და ერთი როგორ იყარ არ დაემთხვა. ჩვენები ქმნიან, შემქმნელები არა, ჩვენ ყველა ტექნიკური ფეხბურთელები ხო? დააკვირდი, სუ ყველა ტექნიკური ფეხბურთელი. კი, მთელი შუა და წინა ხაზი. აი როცა ქმნი გიჭის რა უამინდობაში და ეხლა ზოგი ამბობს რომ იმისთვის არისო ცუდი ამინდიო. ის ჩამშლელია, უფრო ჩამშლელი პოზიციდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოდიში ვინც არის ის პირიქი, კიდე ერთხელ ხას უსვავ, რწყავდნენ და სპეციალურად ასველებდნენ და მაგასაც ყინავდნენ კიდეც ეხლა და ეს ლაბანოვსკის ხრიკები ჯერ კიდევ და ბაზილევიჩის ხო გახსოვ და ყველა იგივე შახტარი, შახტიორია იგეთ მაიძელი დნეპროდაის სად გათამაშებდნენ, შეგნებულად ქმნიდნენ ამ ამარს პირიქით. ეგ არავინ იფიქროს გულუბყვილოდ რომ მათთვის არ, მათთვის ის იყო რაც ნახე და რაზეც ვითამაშე. ჩვენი ბიჭების თამაშები ისე დაემთხვა უამინდობაში, ყველაზე რთული მოედნები არის მძიმე და როიტყვია მძიმე სათამაშო, ადრე გაზაფხული და გვიანი შემოდგომა. მოდი ესე ვთქვა რა, ნებისმიერ რაც არ უნდა კაი გაკეთებული მოედანი იყოს, მაინც მძიმეა სათამაშო. ის წვიმას ველია, გრუნტი მძიმდება, ფეხის მოჭიდება, აი ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. ასხლეტა ბურთვის და ასე შემდეგ. იქ უფრო ჭირს ტექნიკურად შენი, აი თუ ტექნიკური ფეხბურთელი ხარ, თუ ჩამშლელი ხარ, ძალისმიერი ხარ, შენთვის ადვილია, ჩაშლი რა. ამიტომ ჩვენ ცოტა უძრავ არ გაგვიმართლა ჩვენ ნაკრებს. ჩვენ როცა ზაფხულის პერიოდში გვეთამაშა, დარწმუნებულა ეგეთ შედეგები არ დაიდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ხალხი ამბობს, რომ იცი რა, ორივე გუნდისთვის ერთნაირი პირობები ეგ არ არის. არა, მაბადია, ბიჭებმა მეორე დაიმი უკრაინას საპასუხო შეხვედრაში მართლა კარგად ითამაშეს რა გუნდის თამაში ხარიში. ჩვენგან ესეთ რაღაცას, ესეც თამასას აწევს არავინ არ ელოდებოდა საფეხბურთო სამყაროში.
ჩვენ ისეთი სიურპრიზები მივაწოდეთ ევროპას, რომ თითოეს გაკვირვებულები იყვნენ. ბატონ ლევან, ევროპირველობამდე კი, მაგრამ ევროპირველობის შემდეგ უკვე არავის აღარ უკვირდა და უკვე კაციშულს აღარ უთქვამს. იგივე ალბანეთი, იგივე ჩეხეთი, იგივე უკრაინა უფრო მობილიზებული შეხვდა ჩვენ. ისე ძველ საქართველოს ნაკრებს კი არა, ადრე რო ვითომ ისე. კი, რა თქმა უნდა, კი, ბატონო. უფრო მობილიზებულები, უფრო პასუხისგებლობები და რო იტყვიან, ცოტა სხვა თამაში დადეს რა იმათმა. ამიტომ არ მიკვირს მე, ხდება რა. მაგრამ დადეს ის რაც გააჩნდათ. მოდი ობიექტურად, ეხა რაც მე და თქვენ ლეგენდარული ჩეხები გვახსოვს, ხო? თავისი ნედვენი აღა მარტო ნედვედით კი არა. თავი კი ბატონო, ნეღოდა და იქიდან დაწყებული ის ისპანენგები ნეღოდები ის ულამაზე ჩეხები 76 უდიდეს მერ დღეს აქვს ნუმწავს ეგრეზის. თან გადამწყვეტ შეხვედრაში ჩვენთან ესოუჩეკი კაპიტანი აგლდა და შიგი რომელიც შემტევი პოტენციალის ნახევარს არ მოადგენს. ეს უკრაინა მე თავმა ვამბობ რომ ამ უკრაინის ამ ფორმაციიდან აი იმ ორი დიდი კიევის დინამო რო იყო ლაბანას რო ყავდა ბოლბოის რო უწოდეთ ბურთის მიმწოდებელ ბიჭად ვერ მოხვდებოდა ვერც ერთი არათუ გუნდი დღეს არ ყავთ რა ეხა დავის მუდრიკიან იმიანად ის რა იყო ხო საშინელება ხო სკამზე რა ხალხი ეშდათ ხო გახსოვთ ნუ ლეგენდები ეშდათ ეხა საკრები იყო რა ნუ ხავსალისი ევტუშენკო დეგენის სკამზე და იურკოვსკი უდიდესი მეკარე ძირთაც არ ღირსები ეხა რატო ამ ფონზე ითამაშა მეტოქემ რა შეძლო აი ჩვენი ის ბათუმის თამაშს რო თავი დავანებოთ აი მანამდე მაინც რა მოხდა ბატონ ლევან თქვენ გულისხმობთ ბოლო ბათუმის თამაშს გულისხმობთ არა ბათუმის თალკე განსხე ხალხის თემა აი მანამდე რა მოხდა მე უფრო ეკიდენ ვიხრები რომ ა ცოტა გადაფასება იყო საჭირო, იმად გადააფასეს და მიხვდნენ რა ნაკრებთან ქონდათ საქმე, უფრო მაღალი დონის, უფრო მაღალი კლასის. მე ამას კი არ კომპლიმენტებს კი არ ვეუბნები, რეალობა. არა, მართლა იცი ჩვენი ნაკრების დონე ძალიან აიწეს საგზრობლად. ის ბურთის დაჭერა შუაში, შუამედურში ის კატავება რო იტყვიან ტიკტაკ ტიკტაკ რო იტყვიან ბარსელონის ვარიანტი, ეს ყველაფერი ჩვენებს გამოძით. კარგად ითამაშეს. კაი, აი რო იტყვიან ხარისხიანი ფეხბურთი აჩვენეს. მაგრამ იმა დაუპირისპირეს ახლა ეგრე ხო არ არის ისინიც ხო აანალიზებენ მოწინააღმდეგე თამაშს რა და აი კონკრეტულ მომენტებში სადღაც რაღაც ისეთები გადაკეტეს დაუშვათ ყვარას ამბავი აღოთ ყვარა ხოლმე ყველამ ვიცით რომ სერიოზული ფეხბურთელია ხო იქ 3-4 კაცი ეგრევე იმასთან მიდიოდა და ახლა ის ხო არა ვართ არა ჩვენ მართლა ამიტომ მე ფიქრობ რომ გადაანალიზდება ეს ყველაფერი ჩემზე კარგად იციან იქ საწრფელო შტაბში როგორ რანაირად უნდა გადაალაგონ გადმოალაგონ გუნჩი და აი ამ შემდეგ თამაშებში დამერწმუნეთ უფრო კაი შედეგი და უფრო მრავალფეროვანი ტაქტიკური სქემები შეხვდება ჩვენი ნაკრები. მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება მიიღეს ჩვენმა ბიჭებმა ახლა. აი ევროპის პირველობით ამ შესარჩევი აი ბოლოს რაც თამაშეს. ეს ხო ყველა ყოველი თამაში გამოცდილება. იციან კი ცოტა ტრივიალური შეკითხვა. იცით რა თქო? არა, თვითონ ეხა კობი რო ფეხბურთი ითამაშა და იცი სხვას რო შევეშო კობიმაც, იაშკამაც ის, მაგრამ ვილი მიცი ის. აი ცოტა ისეთი ხისტი შეკითხვა რა. როგორ გეორგი ცხრათ, აი საერთოდ წელის მუშაობა ფასდება შედეგით, ხო? შედეგით რა მოდი ესე ვთქვათ. მაგრამ შედეგზე წინ არის ხარისხი, იმიტომ რომ შედეგი შეიძლება იყოს ერთჯერადი ინექციას რო უწოდებს, სადღაც რაღაც დაიდოს, მაგრამ თლიანობაში მსვლელის კვალიფიკაციად, მისი კარიერა და მისი კონკრეტულ გუნდებშიც მოღვაწეობა ფასდება, ჯერ ხარისხი მოდის და ხარისხი მოაქვს შედეგი, ხო? მე ადვოკატად ვერ გამოვდგები ვილისანიურის ან კობიაშვილის, ეგ ჩემი საქმე არ არის. მე აი როგორც გულშემატკივარი მოდი ეს აი ეს მაინტერესებს თქვენგან, დიახ. ტრიბუნიდან ვაფასებ, მე ხა შიგნით ხო არა ვარ ჩახედული ნიუანსებში. ტრიბუნიდან ვაფასებ. ჩემი აზრით, კაი გზაზე ვდგებართ რა, კაი თამაშაზე ახლა აწეული ჩვენი ნაკრების დონე, მე მგონია რომ ამის ქვემოთ არ ჩამოვართ, როგორც მინიმუმ. ფეხბურთში რა არის თავარი? სტაბილურობა. ჯობია ყველა თამაში საშუალოდ 3-ანზე ითამაშო 4-ანზე, ვიდრე ერთი თამაში 1-ანზე, მეორე თამაში 5-ანზე. აი ეს ჩავარდნები არ უყარს ფეხბურთს, არაფერსაც არ უყარს, ხო? კი, არა, ეს სპორტისთვის ამუყელია, კი ბატონო, კი. ეს არასტაბილურობა. აი ჩვენ ხა უნდა შევინაჩუნოთ ეს, გავამაგროთ ეს თამასა, აი ეს რაც ვარ და ნელა ავიწიოთ ეს რისკად რო იტყვიან, ესე კიკვეთრად, კიკვეთრად. ცოტა თულია. ნელელა უნდა ნაბიჯ-ნაბიჯ ავიდა და ეს მე მგონი ესე მოხდება, იმიტომ რომ სანიოლისთვისაც ეს გამოცდილება. თქვენ აგონიათ რომ წვრთნელი გამოცდილებას აღებულობს. ნებისმიერი ვარჯიში თამაში ამხანაგური გამოცდილება. ის ანალიზი. ხომ არა, აბადია, ეგეც არსულს უნდა ჩაბარდეს ეგ დრო, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო ფეხბურთში გონდა საღებში რომ მსვლელებს ჩვენს დიდით კაცო მერთმა ხელი მომართო წავიდნენ, რაც უნდა ისაგენ და უბრალოდ ფეხბურთში ამ კითხვას მე მგონი დამეთანხმებით, აი ყველა სუბორდინაციის დაცვით აქ არსებობის უფლება, რომ ხომ
არ იყო თქვა ეს კონტრაქტის გაღაზლება, ნაჩქარვი არა იმ კონტრაქტსაც გაწყვიტავ. უბრალოდ ხო არ გაჩნდა რეალობა იმის, რომ მოვიწვიოთ მაღალ კვალიფიციური ხარჯს? კი ბატონო, მათი ხელფასი უკვე გაჟღერებულია საშუალოდ 3-დან 3.5 მილიონ ევროში ტრეალებს და მოიძიება საქართველოს ხალხი, რომელსაც იმ ხელფასს ოღონ მართლა კვალიფიციური, ამბიციური კარგ ასაკში ყოფი მსვლელი, თორე ახლა ის მოგუძებულ და თავშესაფარში წასაყვანი გამზადებული კაცი ჩამოიყვანე და წარიელი სახელი კონდეს ეგარა. გაჩნდა ამ კითხვას აქ, იმიტომ რომ ადრე მოგესანებად ბადონლევან, ადრე ჯერ კიდე მაშინაც კი ყველა თავმოყარე სპეციალისტი უპერსპექტივო გუნჩი მისვლას უარობდა, იმიტომ რომ მისი ამბიციები და მისი პრესტიჟი იყო დასული. დღეს საქართველოს ნაკრებზე უკვე ენა ვერავის ვერ მოუბრუნდება თქვა, რომ აი ამათთან რა მინდა და აქ მე რა უნდა გავაკეთო და აქ რას უნდა მივაღწიო. პირიქით, ხო? უბრალოდ საჭიროა გადაუხადო ის თანხა და ის პირობები შეუქმნა. ნუ ამის გარდა კიდე არის იქ რიგი ამხანაგური ის, რომ აბატი თუ სპარინგს არჩევ, ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ ცოტა ნორმალური სპარინგი შეირჩეს და ეგრეთ წოდებულ ალია ტაილანდი არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ წარმოგდი ვერცერთმა სპეციალისტმა ვერ ამეხსნა დადებითად მავანის გარდა ისე თამაშები ჩანიშნა, აი ტაილანდთან თამაშს რაშ სარგებელი შეიძლება ყოფნის, მოყვეს ან ინდივიდუალურად ფეგურთელების ანიმის, ხო, ნუ პირობით. აი შეიძლება აი ხო, აი მსვლელზე, აი რომ მოვიწვიოთ რა, ეხა პირობით, ნუ არ რთული რა, მაღაზე რა, ჩემს გეტყვით. აი ბავშვო და არ გაუგზელეთ სანიოლის კონტრაქტი და მოვიწვიოთ როგორც თქვენ ამბობთ სახელოვანი ასე შემდეგ. ხო, აი რაღაც, ხო, აი წასვლა მოვრინიოს ტიპის, ხო, ეს ხო ყოველთვის კიმნეული პროცესია კი ბატონო, დაგებისთვის. ახალი მოდის, ხო, ახალი გეუნება, იცით რა, ბოდიში და დრო უნდა მომცეთ მე. კი, დრო ჭირდება რა, მინიმუმ 6 თვე მინდა, რომ მე ჩემი კონცეფცია, ჩემი ტაქტიკური რაღაცეები ამ ბიჭებს შეაუდო და 6 დაჭირდება თქვენ, 6 უნდა. თქვენ გვაქვს მაგის ფუფულება, რომ 6 თვე კიდე ველოდოთ და 6 თვის მერე გვაქვს იმის გარანტია, რომ თუნდაც გვარდიოლა იყოს, თუნდაც ვინც გინდა იყოს ნებისმიერი, აი რო იყვია ტოპ მსვლელი. ჩვენ შევძლებთ მაგის დადებას, რომ აი რასაც ახლა ჩვენ ოცნებობთ, რომ აი გინდა თუ არა ყველა თამაში უნდა მოვიგოთ, უნდა გავიგოთ. არა, არა, ყველა თამაში მოგებაზე. თამაშის ხარიც ბადონო, ხო მესმის, მაგრამ აი აქ არის თავი რომ ხარ. აი რამდენიც თქვენ გიყავთ, შენ მოდი ესე ვთქვათ, მე ცუდი გაგებით არ ვამბობ, კაი გაგებით ვამბობ, იმიტომ ყველა თითქმის შენ მეგობარია. პრო ლიცენზიის თუნდაც არის პრო ლიცენზიის ნებისმიერი მსვლელები, აი ფიზკულტურული აქ დამთავრებული არ მსვლელად იქნება. თუ გაქვს შეკაიდეთმა მიშულო რაღაცა კარგი იდეა, რო ჩვენს ნაკრებს წაადგება, დაწერე პატარაზე და დადე იქ არა, მიიტარე და ჩააგდე ფოსტაში, უთხრათ, აი ბიჭებო, ეს იქნება მოსინჯოთ ეს. ესე არა, ისე შორიდან კარგი. წაიგითხავენ კი, ვინმე საინტერესებს ეს? შეხო, შენ ვალს მაინც მოიხდი არა, მე მაგათად აი ვიღა შეიძლება გითხრას, რომ ის ხენიო მივიტანიო, მაგრამ ეჭვებარება. ბატონ დიმიტრი, ახლა ხდება უყურეთ, ძალიან ადვილია, იცით, ადამიანები რო აკრიტიკო შორიდან. აი მე რო ვიყო ამაში და ჯასაკრიტიკას არაფერი არ ჯობია, ოღონდ პროფესიულ ზვანს. აი მაგას ვეუბნები, იქნებ გამორჩა ადამიანი რომ მომენტი, ხო მე არ ვიცავ, კიდევ ერთხელ გეუბნები, მე ვიცავ ნაკრების ინტერესებს, საქართველოს ნაკრების. მე არ მინდა ესეთ შეცდომა დაუშვას ვინმე ჩინოვნიკმა, დაუშვა და აჩქარებად გაუშვას, ანაჩქარებად ვიღას მოიყვანოს და ამითი მოხდეს რაღაცა არეულობა ნაკრებში. ეხლა არის დალაგებული ნაკრები. ასე თუ ისე სტაბილურად მიდის, მიიწევს. კიდევ ერთხელ გეუბნები, ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენი ნაკრების ბოლო თამაშება, აი ბოლოს რო დაემთხვა გვიანი შემოდგომა. და მე ხლა არავის კრიტიკას არ დავიწყებ, რატო ითამაშეს იქ, რატო იყო ესე, რატო იყო ისე, ეგ ზართული საკითხია. თუ შენ არ ახარ იმ საქმეში ჩახედული და არ აქვს შესწავლილის თემა, ვერ იტყვი კონკრეტულად რა იყო მიზეზი, რატო იყო ბათუმში დაუშვათ ის რაც მოხდა იქ წლის. მაგრამ განმარტება ხო უნდა გაკეთდეს ბადონლევან, ამაში ხომ მეტად ამას უნდა დრო. თუ დაუშვათ ვიღაცა გეტყვის, რომ ისე ბატონ ლევან მიბზანდი და აი პროსტო შეისწავლეთ რა ეს სიტუაცია რა იყო, რომ მომავალ შეკ სიტუაცია არ იყოს. აი ესეთ მეგობრო, თქვენ ხო ფლობ სიტუაციას, მავდეთ მეს კაი დინამო ცოტა ისეთ დამუდადებულ თემატიკსა და ეროვნულ ცოტა ხან შევეშოთ, ეხა ეგ ცალკე განხილვის და განშის თემაა, ის რაც ეროვნულის ირგვლივ და თავს ხდება. ვაკეში მესხის გამზადებული არენა, ხო? ნუ თქვენ გქონდათ ინფორმაცია, რომ რაიმე ის იყო თქვათ, აი არ იყო მწყობში, ან გაზონის პრობლემა ქონდა, ან რაიმე იმ, იმიტომ რომ აგერ გუშინ ეროვნული ნაკრები გუშინ ხო, ნუ ეროვნული ნაკრები გავიდა ჩვეულებრივად ტონგას უმას მისდა, ითამაშა უპრობლემოდ, რა ვიცი. მოდი საერთოდ გადავერთებით უშუალოდ ჩემ პროფესიაზე. იმ ხო და აი ეს მაინც, იმიტომ რომ ის მოედანი რომელიც იყო გადაფარებული, ის რამდენიმე ადგილი კლასიკურ ჭაობს მოგაგონებდა, სადაც ეფლობოდი. თორედ ცალკეა სველი მოედანი, კი ბატონო, დამძიმებული გრუნტი და კიდე ცალკე თემაა, როცა ერთგვარი ეგრეთ წოდებული ჭაობის ის იქმნება, ხო?
სადაც ეფლობი, კლასიკურად ეფლობი. მიგიქვით რასაც ამბობთ? და ბურთი ჩერდება, ხო? როცა აზრს რეალ. მარტო ბურთი არ არის. არა, მოთამაშე ეფლობა, ბურთი ჩერდება. სტარტი. ეგზახო, ნუ ეგ უკვე საჯოჯოხეთია. ყველაფერი, ყველაფერი ჩერდება. და ამის მომსრე ვიყავი სტადიონზე, რა ვიცი. ის აღარ არის უკვე შენებზვი, ბუნებრივი კატაკლიზმებს და პლუს კიდე მოცილამდეგე. ეგ მე გავიგე. ეხლა გადავერთოთ როგორ თქვენ თქვით, შემზირიდან ეხლანდა ახალ ახალკი ანუ ძველ პროფესიაზე. რა შეიძლება თქვენ მკითხეთ ბათუმის სტადიონის თაობაზე, ხო? ну гаучედა მოედანს წყლის გადამოცილება ზედმეტ წყლის არის ორნაირი ორი მომენტი ბოდიშ თქვენ ხო იღებდით რაღაც მომენტში მის მშენებლობაში კონსულტაციას არა არა აბსოლუტურად შეხება არა მაგრამ არა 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 კონსულტაციას არ გაგიგებდით არა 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 მე მუშაობდი ანგისაზე ანგი ა თქვენ ანგისაზე მოვაწვე აუგეს ხო ანგისაზე მოვაწვე ბათუმის დინამოს გაუკეთე ნატურალ საფარიანი მოედანი ერთი ევროპის პირველობისთვის და გვერდზე რო იყო ძველი ის გაურემონტე და ახალი დაიწყეთ ხელოვნურის იქ მოსამზადებელი პერიოდი და დროებით შეშერდა. კიდე ბოდიში დიმიტრი მე მინდა ბათუმელებს მოკითხვა გადავწე. კი ბატონ. ბატონ არჩილს ბერიძეს პრეზიდენტის კლუბის დიდი ხანი მუშაობდით ჩვენ სადაც 2 წელიწადზე მეტი მუშაობდით ერთად. მადლობა მინდა მოახსენო მათ და იმედი ვიქონიო რომ ბათუმის დინამოს ეს დროებითი კრიზისი ეს დროებითი იქნება და შემდეგში სხვათა შორის ძალიან კაი ხალხი გავიცანე იქ ძალიან სერიოზული პროფესიონალები რომლებიც გვერდზე მედგნენ და ყველანაირად ხელს მიწყობდნენ ეს უბრალოდ ჩემი მადლიერების გნობიდან გამომდინარე ეს ვალდებული ვიყავი ვისარგებლე მომენტით არა მარტო არა მე მესმის თქვენი იმიტომ ეხლა რა შეიძლება თქვენ რაც მითხარით ეს ბოლო პერიოდი ევროპის პირველობისთვის თუ მე არ მახსოვს ახლა ზუსტად როგორ დაემთხვა შემოდის ესეთი პროექტები ჰიბრიდული სტადიონები ჰიბრიდული ბალახი ჰიბრიდული რა არის და ბოდიში იყოფა კატეგორიებად ხო თან იყოფა კატეგორიებად ხო არის რა თქმა უნდა არის ეს არის რო გითხრათ რა ნახევარი არის სინთეტიკა ფოთლები შუაშ და აკეთიკით ჩათესილი აკეთიკით ბუნებრივი ჩათესილი ნუ ეს ხელს უწყობს დატვირთების ატანას უფრო და რაღაც მე მივესალმები ნებისმიერ ინოვაციას მივესალმები მე რა რაც გამოცდილება მაქვს 80% 20% ეს мама ჩემისგან ავიღე რომელმაც ეს სტარტი მომცა ამაზე და ბატონი გივი აბრამიშვილის ყველაფერი თუ რამე აქვს ლიტერატურა იქიდან დანარჩენი აქვს ევროპელები სუ ევროპიდან მე ბევრს მოძრაობდი მეს ბევრს მოგზაურობდი ადრე кай პერიოდი რომ მედგა ოდ ესე ვთქვათ და სუ აი ესე ნაკუც აგროვებდი ამ ინფორმაციას და ესო ევროპული ინოვაციური ინფორმაცია რაც არის საუკეთესო ყველაფერი ნაგები წამოგებული მაქვს და ეს მე რაც ეს ჰიბრიდია ჩემს უს ხوار არის ვიცი ეს რაც არის ძალიან მივესალმები ყველანაირ ინოვაციას ყველანაირ კარგს და ხარისხიანს მე მივესალმები რა თქმა უნდა მაგრამ აქ არის ერთი მომენტი ეს ერთი ქაღალზეა ჰიბრიდი რა არის თავის პროექტი და თავისი განზომი ყველაფრით რამის შესრულება კიდე მეორეა ყველაზე მთავარი შესრულებაა დამიჯერებთ ყველა სტადიონი რაც გამიკეთებია დაწყებიდან ბოლომდე ჩეკმა არ გამიხდია რეზინის ჩეკმა ბერიზე დამცინოდა რომ ეგ ვალინკებიო შეინახეს ამახსოვროთ სტადიონზე რამდენი მოდიოდა სულ ვალინკებში ვიყავ ეს იმიტომ რომ მე კი დაუდეი მათ გეგმა მაგრამ იმას შესრულება უნდა დემის განხორციელებას თქვენი თავზე დგომა ქრონიკული ზოგიერთი მიაციო ეგრევე ეგ ფუჭდება ყველაფერი ხო ის როგორ რა თქმა თუ გინდა გააკეთეს კარგად შენ უნდა გააკეთო ეს იმიტომ ამბობ რომ კადრების სერიოზული დეფიციტია ამ კუთხით ძალიან სერიოზული აი რიგითი მუშაკი რომელიც აი ბოდიში და ნიჩაბზე მუშაობს ისიც არ აყო შენ კვალიფიციური აქედან დგას საკითხი რომ ეს ყველაფერი ეს ინოვაცია და ეს ახალი ტექნოლოგიები რაც შემოდის ამას ხო შემსრულებელი უნდა სადღაც შეიძლება ბათუმის სტადიონზე რაღაცა ისე რაღაცა დაიღო რაღაც ნიუანსებში ლაფსუსებში ვერ გაეკო ვიღაც რიგითი და ესეთი წყლის პრობლემა შეიქმნა ყველაფერი მოგვარება. ბატონო, მავდე, ადგილმდებარეობის პრობლემა ხო არ არის? ანუ თვითონ სადაც უშუალო სტადიონია გან. მეგეთ მაგას განსაკუთრებული. ესეთ მაგალითს მოგიყვანთ, აი ბოდიში ცოტას გადაუხო რა. და ბოდიში რატომ გითხეთ, იცი და დავასრულებ ის რომ ძველი ის ულამაზესია, თვითონ ადგილი სტადიონი სადაც იყო განთავსებული, ხო? იქ მსგავსი ლაფსუსი იყო იშვიათი ძალიან. ზუსტად იგივე მაგალითი. აი 90-იანი წლები ხო მახსოვს გადასარევ დღეს როგორ არის და იქ ეს საერთო ეპიზოდს მოგიყვები და თქვენ თვითონ დააკეთებ დასმას. აი ლუჟიკები მოსკოვში ნატკბული სტადიონი იყო და თავის დროზე ეს გადახურეს, სოფლიო პირველობამდე გადახურეს და დააგეს გაზონი, ჩვეულებრივი გაზონი, ნატურალ საფარიანი და თუ არ ვცდები ბულგარეთის ნაკრებთან, აი ეს გაზონი სულ აი ესე აკეთიკი ცვიოდა. იქ წავიდა რაღაც რაღაცები, ნუ გერმანელები მოიწვიეს, ის ექსპერტები ისინი, ყველა მოიწვიეს კონსილიუმის შექმნას და თურმე მიზეზი რა ყოფილა. ნატურალ საფარიანი გაზონი აქ ვერ მუშაობს, იმიტომ რომ განიაების პრობლემაა. მეტი ნესტია, ნუ არ მუშა, ვერ მუშაობს. იქ ან მიწისქვეშ უნდა გაუკეთო განიაბი, მაშინ ეგ ტექნოლოგიები არისო. ამის შემდეგ ეს ხო ხელონური დატოვეს, ხელონური დააგეს. ამის შემდეგ მოხდა ესეთი რამე, რომ ფინალი უნდა ჩაატარონ
Manchester-ი Chelsea გახსოვთ ეგ 2006 თუ 5 წელი იყო არ მახსოვს. მე მირეკავს ყოფილი გენერალური დივანი ვალერი ჩოლარია, ბატონ ვალერი ჩოლარია. სადღაც ორჯერ სამჯერ ყავდა ნანაკი და მე მქონდა ერთი 2-3 სტადიონი გაკეთებული მანამდე. ვიწყებდი რა ახალი ვიყავ. მირეკავს რომ გაფრინდე მოსკოვში, მოთხი მოსკოვში რა მინდა. იქ კონსულიუმი გროვდებაო, ევროპიდან ჩამოდიან აგრონომებიო. და უნდა გადაწყვიტონ რომ როგორ ათამაშონ ფინალი ამ ორ კლუბსო უკვე დანიშნულიაო და ხელოვნურზე არც ერთი არ თამაშობსო რაღაცა გადაწყვეტილებულა მიიღონ მე მეთქი ვალერი ბატონ ვალერი მეთქი მე ეხლა ვინ მომისმენს ეს ჩვენთვისო პრესტიჟიო ჩვენგან უნდა იყოს ვინმე წარგზავნილიო რომ საქართველოში არის ადამიანები რომლებიც ამ თემაზე მუშაობენ და ესმით ეს თემა არა ვარ ჩვენ დავუშვათ მარტო მიმტან მომტანებიო აი ზუსტად სიტყვას თქვით გეუნოვით ამ კაც ფიზიკურადაც არ ვისვა ორჯერ სამჯერ გამარჯობა გაგიმარჯოს რა თან დამწყები ვიყავ მაშინ 105-6 წლის ის ქონა რა პრაქტიკა. Ну არც ისე ცოტა. ჩადიო შენო ჩადიო. ზესტაფონი ქონა გაკეთებული ავლაბრის სტადიონი და მგონი რაღაცას ვიწყებდი კიდე რეგბის. ჩადიო შენო მოусმინეო საუკეთესო რაც არის წამოიღეო. გაეცნობი ხალხსაც გაეცნობ და ურთიერთობა გექნებოდა და გაიზდებიო. რამდენი წელი გავიდა მე სწორედ? თითქმის 20 წელი, ხო 19 წელი. არასდროს არ დამავიწყდება იმ ადამიანის ესეთი დამოკიდებულება. მე ამას გასაგონათაც ვამბობ რა ეთერიდან. ჩვენ ყავს ესე ბევრი ამ სფეროში სპეციალისტი. თითქოს შემოსახლული მომიტევე და ზესტაფონი ახსენე და მაშინ დღემდე რჩება დასავლეთ საქართველოს რეგიონში ის საფარი საუკეთესოდ რაც მაშინ დააგეთ თქვენ ცხონებული გოგაიშკი 2002 წელს დაიღო 22 წელს და დღემდე და დღემდე თამაშობ კიდე აქ თავი ვიტო რა არის თავი სტადიონზე სტადიონი რო იყოს ნორმალურად იყო მაგ მისი პროფილი და სადრენაჟე სისტემა. სადრენაჟე სისტემა პროფილა კანობები რო წყალი გადაიწროს კუთხეებში. დრენაჟი რა, დრენაჟი არის ყველაფერი. საფუძველი. თუ ფარულ სამუშოებში რამე შეცდომა მოხდა, არ არის აუცილებელი რომ დრენაჟი იყოს კარგი და შეიძლება ზედაფენა მარ გაატაროს წყალი, შეიძლება ქვედაფენა მარ გაატაროს. ამიტომ სადაც ხდება ეს პრობლემები მაგალითად საუბრობ ბათუმის სტადიონზე. მე არავის იმაში ბოსტანში ქვას არ ვიშრე. კარგად დამიჯერეთ მე კოლეგიალურობას პატივს. არა, მესმის, მესმის. ნებისმიერ ადამიანს ვინ შრომობს, ყველას პატივს ემ ნებისმიერ. შეიძლება მე შემეშალოს ხვალ და მოვიდეს და ადამიანმა შემისოროს ისე კი ეს ჯობია, ესე ჯობია. მე ყოველთვის ვისა კოლეგიალურობას და მინდა მივეხმარო მეგობრულად, იქნებ ესე ჯობია. იქნებ ესე ჯობია. არავით არის კრიტიკის და იმის გარეშე. აი, ფრთხილად ესე. პირიქით, თქვენ მზად ხარ კონსტიტუციური თანამშრომლობისთვის და არა გეგმა. ნებისმიერ კითხვა დამისვან გავცეთ პასუხს. და მე ეხლაც ვარ მზად, მივეხმარო მეგობრულად ყველას, ნებისმიერს. ნებისმიერ პიროვნებას, ეხლა კერძო სექტორში მუშაობ ძირითადად. მე უფრო იქა ძალიან უხვად პრობლემებია ამ დრენაჟთან და ყველაფერ დანარჩენთან აკავშირებით. აი, ნებისმიერ ადამიანს მოვა და აი ესე უნდა, ესე უნდა, ესე უნდა. მე ვთქარი, ამიხსენი რატომ უნდა? არგუმენტირებულად ხო შეიძლება ამის არგუმენტი მომიყონ რატო უნდა ესე მე ესე ვთვლი აი Google-ში ვნახე იქ ვნახე იქ ვნახე YouTube-ზე ვნახე ნუ ახლა რამდენი იქ რაღაც ინფორმაცია იდება იქიდან 80% რა ვიცი მე არ ვენდობი ჩემ პროფესიიდან გამომდინარე აი მაბადე დაქვე მინდა გითხოთ რომ თქვა ნუ აი ძალიან მარტივი რომ გასაგები იყოს მენელისტვის აი თქვა მე და თქვენ შევიძინეთ სტადიონი ნუ გადავწყვეტეთ რომ შევიძინოთ სტადიონი ყიდულობთ მიწას ხო ყველა შემთხვევაში ხო კომისია მუნდა შეაფასოს შეძენამდე ეს გრუნტი ჩვენ გამოგვადგება თუ არა ეს ხო ამის განსაზღვრა ხო შესაძლებელია ბატონო ეს ხო არ ხდება რომ აი ურემი გადაბრუნდა და ჭალებში გაგოვენ მე რე აღმოვაჩინე რომ თურმე თქვენ ქანები ბძანეთ იქ სხვადასხვა ის რომ აი მე შეუძლებელია ნორმალური გაზონის დაგება ხო ეს შეიძლება თუ არა რომ თავიდანვე იქნას განსაზღვრული აგიხსენეთ მოკლედ არის სამი კატეგორიის მოედრები საერთოდ რეალობაში ერთი არის საერთაშორისო მატჩებისთვის რომელიც UEFA და FIFA აზრს მათი ეგიდით ამდება კი ბატონო აზრს ვარსკვლავებს არის მეორე შიდა პიროვნებისთვის რომელიც უფრო შიდა ფედერაციების გადასაწყვეტია თუმცა ახაც მაბადეთ ბოდიში უმაღლესი დივიზიონის მატჩებს განსაკუთრებით UEFA-ს წევრი ქვეყნებისთვის უკვე სტანდარტი უნდა ქონდეს რა ეხა ბოდიში და მაგაზეც გაქცევა ბოლო ორღობეში უმაღლესი დივიზიონის თამაშს ვერ ჩაატარებ წესით უკვე თანამედროვე მაგაზეც გეტყვით და არის სავარჯიშო მოედრები ამიტომ მე ხა ჩვენ გიბრიც რომელიც ცოტა ფუფუნების საგანია ძალიან ძვირადღირებული სიამონებაა ძალიან ძვირია ხო ნუ
საგზრობა ძვირია რეჩეულებრივი ნატურალურ საფარიანი მოედრები. ა გასილები. ხო, მე არ ვიცი ზუსტად ციფრები, იმიტომ რომ არა ვარ მაგ ჩახებული. ბატონო, ბატონო, დათვირთვასაც მეც უძლებს, შვეთას ნაკლები ერთად, ბატო, ყველაფერი ერთად. მოდით ამას გადავდეთ ამ თემას, იმიტომ რომ ესე გამოდის, რომ ჩემი კაია არის. არა, მე ბატონო, უბრალოდ საინტერესოა ძალიან. რა შეიძლება შიდა პიროლობისთვის. შიდა პიროლობისთვისაც არის მიზანშეწონილი იყოს ეს ჰიბრიდიც, რაზე თუ გვაქვს მაგის შესაძლებლობა, უნდა გავაკეთოთ. რაც შეიძლება კარგი ხარისხიანი ახალგაზრდებს ბავშვებს. ძველი ლოზუნგი იყო პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. და საბავშვო მოედრებისთვის. საბავშვო მოედრებსაც ინგლისელებს აქვთ ჰიბრიდი, აქვთ მაგის ფუფუნობა. ეხა იქაც ჰიბრიდი, იქაც ჰიბრიდი, ცოტა ისეთი რამეა რა. ამიტომ სადღაც შეიძლება დაიყოს ეს კატეგორიებად. დე უეფა და ფიფა კი ბატონო მობზანდიდა ჰიბრიდია, მაგრამ მოდით ესეთ მაგალითს მოგიყვათ მე თქვენ. MLS-ის პირველობა ამერიკაში თითქმის მასობრივად ხელოვნურ საფარიან მოედნებზე ტარდება. ფიფას წევრია ხო? ამერიკა. შოტლანდია ავიღოთ, რამოდენიმე სტადიონი ხელოვნურზე თამაშობს. და ბოლოს ირლანდიაში იყო ხო 19 რამდენების. ყველა თამაში თამაშეს ხელოვნურზე. და ჩვენ რა შუაში ვართ მაშინ, აი საქართველოს რატო მაინც ჩვენ რატო შეგვიძლია ხელოვნურზე თამაში? ეს კითხვა ისე დავტოვოთ ღიად რა. ეხა რა შეიძლება თქვენს კითხვას, აი მიწას ყიდულობთ ამას იმას. აი თუ ჩვენ ვაკეთებთ ბაზას, მაშინ შეგვიძლია რომ დავუშვათ მიწა მეტაკებლად ავარჩიოთ და მაგისი გაკეთიშობილება დაიწყოთ, ან ტორფით, ან ქვიშით, ან რაღაც თუ თიხიანია უფრო. და რაღაცას მივახსენ. ხო, რაღაცას მივახსენ. თუ ეს არ გვიგებს, ეს უნდა მოიხსნას ახალი შევიტანოთ. აქედან გამომდინარე დგება ხარშთაგრი სხვა პროექტი. აი ჩვენ რა გვინდა? რისთვის გვინდა? ევროპისთვის თუ შიდა პიროლობისთვის თუ სახლი ეს საურჩოთ. აქედან გამომდინარე ჩვენ ხარშთაგრი იმის მიხედვით ვადგენთ. და ყველაზე მთავარი, მისი ექსპლუატაციის სწორი ექსპლუატაცია, რაციონალური ექსპლუატაცია, ისე არა რომ თქვენ შეიძლება 1000 კაცი შევიდეს და მე ის აღარათ არ ვარგოდეს, ან მოვლა სერვისი. ამას ჭირება კადრები, ხო? მარტო თიბო არ არის სტადიონის მოვლა. გათიბო და აკატავო და სასუქი შეიტანო. სასუქი შეტანასაც უნდა ზომა. სასუქი რო შეგაქვს, ჯერ წინასწარ ყლევა უნდა ჩაატარო გრუნტის. რა ჭირდება ამ გრუნტს? ნუ წელიწადში ორჯერ, სამჯერ. იმის მიხედვით თუ ატყობ, რომ აი შია რა ბალახს, მოდი ესე მოშივდა და რაღაცა ვერ არის ისე როგორც საჭიროა. და სიმკრივე უნდა ამოწოთ. სიმკრივე რა, კეპნის პროცესი რო არის, კრუდება და მე ხაირი და წყალი თანაბრად არ მიეწოდება ფესტა სისტემას. ეს ყველაფერი უნდა იყოს სისტემატიური დონეზე აყვანილი. მე მითხარით ერთი რამე, რომ რომელ იმაში კეთებ, შეიძლება ეხა ცენტრალურ სტადიონებზე კეთებ, მე არა ვარ ჩახედული, მაგრამ მე რაც ბოლო ინფორმაცია მქონდა, რეგიონებში ცოტა ისეა რა, ეგ რა, მიგდი მიშებულია. აზოტი, კალიუმი, ფოსფორი, მივაყარო ციომორჩა. იქ ზედმეტი არ არის საჭირო. ზედმეტი მე აღორებს ბალახს, მე კიდე ჭირდება. მე იმაზე ნაკლებს რომ მიცემ, ის ვეღარ იმაშება, ეფექტს არ გაძლევს. ამიტომ ყველაფერს უნდა რაციონალური ადამიანის კონტროლება რა, მედიკამენტოზურზე თუ ზედმეტს მიაჩვიე, თუ არ დაგინგრია მომენტალურად, ის მე უკვე სხვა დოზას ითხოვს რას ორგანო ასევე დამაგრიგე და ახლა ეს ყველაზე თავს მევადიქი რო იტყვიან, მე კიდევ ერთხელ მივესალმები ამ, მე მგონი ფედერაცია კურირებს ამ სტადიონების თემებს, შეძლებლობებს და ეხლა დაანონსებულია დიდი სტადიონი შენობა, ძალიან კარგია. რაც მე წააშენდები უკეთესია. ძალიან კაია. აი მე გულით ხეუნებით რა, გული და სულით მე მინდა მაგათ მადლობა გადაუხადო, რომ არა, რა თქმა უნდა, ამაში გაკეთეს ხარისხიანი, გაკეთეს კარგი და ბევრი. კარგი. ოთ ხარისხიანი, მოდი აი ამას გავუშვათ ხაზე რა. რა მოდი ახლა ვიყიდე ჩვენ ჯიპი ხო ორივე ჩვენ. თუ ამას სერვისი არა აქვს, აი ჯიპი ვიყიდეთ რა, მაგარი მანქანა ზურათ ყო. ამას თუ სერვისი არა აქვს, აი მოვლის ეს საშუალება თუ არა, რა მოვაი მანქანას ხო? როცა განმავლობაში ის აღარ ივარგებს. იგივეა ესეც. რაც მეტი კეთდება, უფრო მეტი კადრები გჭირდება ჩვენ, რომ ამ კადრებმა მოუვარონ ამ ინფრასტრუქტურას და ინვესტიციებს, რომ ეს წყალში წყალს არ გავატანოთ. აქეთა გამომდინარე, მე უკვე ჩემ როლს ამ ჰიბრიდულ პროექტებში ნაკლებად ვხედავ. იმიტომ რომ არის კომპანიები, რომლებიც ამას შესანიშნავად ართმევენ თავს, აკეთებენ. ეს ჩემი ის არ არის საკაზმე, ეს სერიოზულობა უფრო რაც რეალობა იმას ვამბობ რა. და მე ალბათ უფრო გადავერთვები, თუ მექნა მაგის საშუალება და სრულად გამოთქვა ვინმემ და რაღაცა და მკითხა, ალბათ კადრების მომზადებას გადავერთვები. ჩემი გამოცდილება რაც გამაჩნია მე 25 წლიანი, როგორც ამის როგორც ძანე თქვენ სერიოზული დეფიციტი გვაქვს ხო? დეფიციტი გვაქვს ძალკე განათლების და შემდგომ თავარი პრაქტიკის, იმიტომ რომ ერთი განათლება და თუ ის პრაქტიკით არ არის გაჯერებული, რა გინდა მასალობა ადოლევან იმას ჩვენ ნებისმიერი აი თემა რო დაგუგლოთ, ყველაფერს ამოგიყრის რა. კი ბატონო, მაგრამ ეს იმას
აქ დავიბადე გავიზარდე და აქ აქ ვარ რა მე ასე წამსვლელი აღარ ვარ მიხვდეთ იმისა რომ ბევრი შემოთავაზება მაქვს მამას ტრაბახთან რომ ისე მაბადეა აი ბოდიში უმაღლესი სასწავლებლებიდან ფიქრობთ როდესმე უახლეს პერიოდში შეიძლება დადგეს თუ დადგა უკვე ამის აუცილებლობა რომ ამის ცალკე ფაკულტეტი იყოს ერთი ადრე იყო ერთი 22 წლის წინ მე მოსკოვში გახდით ესეთი კომპანია არის რუსკი გაზონე რა რუსული გაზონები მონსტრია რა ეს იმპერია მთელი რა და დინამოში მუშაობდა თბილისის დინამოში და ხელმძღვანელობამ გამაგზავნა მოსკოვში მილნებით რომ გარკვეო რა თუ არის ბალახის თემა რომ ჩამოვიტანო დააგოთ და იქიდან გამომიშვეს პროექტით პროექტი გამატანეს იმასთან რუსებმა აქედან როგორ მიგაქ ბალახიო მოსკოვიდანო 6 თვე თოვლიდებს ვახო ადიტი გააკეთებ ზედა წყლის ქვეყანა ხარ თუ და მე სიდი ამოქოქეთ ამოქოქეთ რო იტყვიან ამო და მე რეალობაში გაკეთა ადრე მქონა მე მეურნეობა და ზუსტად ისტორიული ფაქტია რომ 2006 წელს ქართული გაზონი დაიგო საქართველოს გამოყვანილი გაზონი დაიგო ეროვნულ სტადიონზე ეს ხო ისტორიულად ესეთი სიმბოლური დატვირთვა რა ნუ მე იყო საოცრება რა. ჯერ კიდევ არა. აი მაბადეთ ერთს კითხავთ რა, რო არ დამავიზდეს და დროს გვაძლევ შესაძლებლობას, რომ აი გაგანია საბჭოურ ეპოქაში, ხო, იმ რეჟიმის ეპოქაში. ეხა კი ჩვენები ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდნენ და არც თანხა ზოგავდნენ, მაგრამ მაინ ჩვენ თანხებით ახლოს ვერ მივიდოდნენ, ვერც კიევთან და ბუნებრივია ვერც ლუჟნიკებთან. მაგრამ ტკმილ სიზმარში არ უნახავთ არს რესპუბლიკური კიეველებს და ლუჟნიკები უკასრავად პირველივე წვიმის შემდეგ საღორეთ იყო ქსეული ამ სიტყვის ატალახებულ აზრილი ხო რუსების საოცნებო და პირველი არენა და კიევი უკეთეს მდგომარეობაში იყო მაგრამ ჩვენთან ახლოს ვერ მოდიოდა და შურიც ხდებოდა ხო გახსოვთ მასთან ჩვენ გონდა დაწყებული პერეტურინი და აუ რა გაზონია თბილის რა გაზონია თბილის ხო და ესე იგი არის რაღა ჩვენში ხო განსაკუთრებულია ჩვენ ფაქტობრივად საქართველოს ლუჟიკები ახსენეთ ორი დღის წინ უყურე სპარტაკი ლოკომოტივი რუსეთის პირველობას მაინტერესებს უფრო მინდროს ვაკვირდები ვიდრე ფეხბურთელებს რა ახლა პროფესორ გამოდინარ გაკვირებული ვიყავი თოვლი მოდიოდა ჭყაპი გრამი ტალახი არ იყო გრამი აი ნუ гибридия იქაც სოფლო პირველობისთვის гибриდები გააკეთეს ცენტრალურ ქალაქებში. აქედან გამომდინარე მე ამას მივესალმები პირიქით მიხარია რომ ახლა ყურადღებას უთმობენ ფეხბურთის მოედნებს. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე ბავშვებსაც როიტყვიან მოებლება ბავშვთა ფეხბურთსაც და ის თქვენ ხელოვნურ საფარები რო ახსენეთ. ეხლა როგორ არის ესე თუ არ არის საშუალება მოდი რა ხელოვნურ მაინც გავაკეთოთ ხო? თლათ რო ქუჩაში არ იყო ბავშვები. მე ამას ვამბობ ჩემი მოსახედვით. არა, ეს კი ყველა ასე დიდი ნაწილი. მაგრამ მოდით ნელ-ნელად როცა განმავლობაში ამას მივამატოთ ატრულ საფარიანი მოედნებს რო ბავშვებმა ისე არ დაამთავრონ საფეხბურთო სკოლა, რო ბალახსუნი ვერ იგზნონდა იქ დაცემა და გადახტომა და ესეთი ილეთების გაკეთება შეეძლონ და რა თქმა უნდა ჯანმრთელობა რომ ცოტა კარგ გომარებაში ქონდეთ მაინც ეს ბევრს ნებს არა რა თქმა უნდა უკვე იცი დიდი იმიტომ რომ არა თვითონ ბიოლოგიური უკვე მერე იმით აღნაგობია ყველა ფიზიკური მნიშვნელობა აქვს მე ხა მედიცინის მუშაკი არა ვარ მაგრამ მეახლობით ვიცი რომ არა თუმცა იცი ესეთი საკმაოდ მონათესავე და ახლო ოფისფეროა სადაც აი თქვენ რასაც ძანეთ ეს ყველაფერი უნდა იქნას გათვალი იმდა კეთდება ჩვენი შვილებისთვის და მომავალი თაობისთვის ეს ჯობია თუ არ არის სხვა საშუალება ეგ მაინც იყოს ჯერჯერობით და მე აუცილებლად უნდა მივამატოთ ჩვენ ნატურალურ საფარიანე დაბალ ბიუჯეტიანი მოდი ესე ვთქვა რა რო გავწვდეთ ჩვენ ამ პროგრამას იმას მოვლა ხო უნდა რა იმასაც რა არა ნუ აქ ორ უკიდურესობამდე მივდივართ ერთი მინიმუმია ის რო აი რა რატო გჭირდება თანხები და აი როცა ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ ამის სწორედ აქედან იწყება განვითარებას და შემდგომ პერსპექტივაზე და მასზე ზრუნვა მეორე მიმართულება აუცილებლად ისიც უნდა აღინიშნოს რაც გვებძანეთ რომ თუ არ შეიქმნა არ დაიწყო თანხების მოზიდვის პარალელურად ზრუნვას პროფების სპეციალისტების აზრზე ჩვენ უკვე ვერაფერს ვერ ვიცავთ. ანუ ლევან, აი ამოიწურა სამწუხაროდ უსებ გაირბინა ჩვენო გაცემის დრო, ანუ ლევან ცხოვრებაშვილი გახდა ჩვენი გაცემის სტუმარი, ჩვენ კიდევ არაერთგზის შევხვდები თემა მეტამნიშვნელოვანია, მე მხოლოდ იმ ფრაზი დავამთავრებ, რომ მოედნის კეთილმოწყობის, საფარის კეთილმოწყობის გარეშე ფეხბურთის და საერთოდ რა გინდა რა სათამაშო სპორტის განვითარება ღია სივრცეში შეუძლებელი გახლავთ.